დღეს თბილავემ შენისასე მეტი თანამშრომელი გაიფიცა მათი მთავარი მოთხოვნა რაც ადმინისტრაციას უყენებენ მინიმალური ხელფასის მატება თბილავემ შენის საწარმოში დღესდღეობით საშუალო ხელფასი 600-700 ლარია დასაქმებულები კი მინიმალური ხელფასის 1250 ლარამდე გაზრდა სიტყვენ იმ შემთხვევაში თუ გაფიცულების მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება ისინი საწარმოო პროცესს არ დაუბრუნდებიან და პერმანენტულ აქციებს გააგრძელებენ რა პასუხი აქვს ადმინისტრაციას დასაქმებულების მოთხოვნებზე ერთად ნახოთ ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტი 600-700 ლარი საშუალო ხელფასი ავიაციაში. ეგ არ ვიცი რა არის. არც ვითხოვთ ბევრს, ერთი საშუალო ხელფასი 1500 ლარი. ეს როდესაც 3-5000 დოლარები აქვს სხვა ქვეყნის ასეთ სპეციალისტებს. მინიმალური ხელფასების მატება და პრემიალური სისტემის დაბრუნება ეს არის ის ორი ძირითადი მოთხოვნა, რასაც თბილავიამ შენის 100-ზე მეტი გაფიცული თანამშრომელი ადმინისტრაციას უყენებს. დამსაქმებელსა და საწარმოს თანამშრომლებს შორის შრომითი დავა, რომელშიც ჩართულია, როგორც პროფკავშირებიზე მედიაციის სამსახური სამი კვირა აგრძელდება, თუმცა მხარეებმა შეთანხმებას ამდრომდე ვერ მიაღწიეს. თბილავიამ შენის თანამშრომლები ამბობენ, რომ აქციები გაგრძელდება მანამ, სანამ ადმინისტრაციის მხრიდან მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ჩვენ მოლაპარაკებას ვცდილობთ, რომ აწარმოოთ გაფიცვის სახით მინიმალურ ხელფასზე შეთანხმებით, რაც არის 1250 ლარი თანხა და ამ 1250 ლარ თანხასთან ერთად უნდა მოხდეს კომპეტენციის ფარგლებში ხელფასების მატება, ნუ სხვადასხვა პროცენტებით, რა თქმა უნდა, ეს უკვე ინდივიდუალურად ამაზე უნდა იმუშაოს ადმინისტრაციამ. პრემიები არ არის სანდო, პრემია შეიძლება იყოს წელიწადში ერთხელ. Და ისიც რამდენს დარიცხავენ ეს მათზეა დამოკიდებული. შესაბამისად ჩვენ არ ვართ ამაზე თანახმა. ჩვენი პირველი მოთხოვნა არის ხელფასები. ჩვენ გვირჩევნია რომ ქონდეს მაღალი ხელფასი, გარანტირებული ხელფასი, ვიდრე ვიღაცას მოუნდება და პრემია დაგვირიცხოს და როცა მოუნდება დაგვირიცხოს. ადმინისტრაცია მზად არის დასაქმებულების მოთხოვნა ნაწილობრივ დააკმაყოფილოს, თუმცა მათ მიერ შემოთავაზებული პრემიალური სისტემა გაფიცულებისთვის მიუღებელია. რაც შეეხება ხელფასების ზრდას, თბილავიამ შენის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ სახელფასო სარგოს გაზრდის შესაძლებლობა კომპანიას არ აქვს. ამ ნაწილში ვერანაირ ნაბიჯებს ამ დღევანდელი მოცემულობით ვერ გადავდგამთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთლიანად ვართ კონტრაქტებზე დამოკიდებული, შესაბამისად შემოსავლები რასაკვირველია განაწილდება მუშაობა სამსახურეებზე. ჩვენ საწარმოო პროცესს ვერ შევაჩერებთ, შესაბამისად კადრებიც არსებობს საქართველოში პროფესიონალები, რომლებიც ამ გაფიცვის პერიოდში ჩაანაცვლებენ გაფიცულ ხალხს. ანუ დღეს საწარმო არ მუშაობს. როგორ არა მუშაობს? როგორ არა? მუშაობს, აგრძელებს მიმდინარეობს შანაცვლების პროცესი და უკვე მუშაობა ჩვეულებრივად აღდგენილია და მიმდინარეობს. ანუ ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ აღარ დააბრუნებთ მათ სამუშაოებს? არა, რასაკვირველია, ამას არ გულისხმობს. არანაირად არ შეიძლება განვიხილოთ, რომ ის ხალხი, რომელიც კიდევ ერთხელ მეორებ თავისი უფლებით სარგებლობს, ანუ გაფიცვის უფლებით, ეს რასაკვირველია, არ გულისხმობს იმათ, რომ ისინი სამსახურებს დატოვებენ. საწარმოს გაფიცულ თანამშრომლებს ადმინისტრაციის განცხადების, რომ მათ ალტერნატიული სამუშაო ძალი დანაცვლებენ არ სჯერათ. ამბობენ, რომ საწარმოო პროცესი გაჩერებულია და სამუშაო ადგილებს მანამ არ დაუბრუნდებიან, სანამ თბილავიამ შენი ხელფასების ზრდის და პრემიალური სისტემის შემოღების გადაწყვეტილებას არ მიიღებს.